1 2 0 თქვენ მის ელენეს ახსახავთ. ეხლა ჩვენ დავიწყებთ ვიდეოების გადაღებას. ანუ სულ 10 ცალი მაქვს მგონი და ეხლა ვნახოთ რა. აი რავი, ეხლა გავაკეთებთ რამე აქ მაღაზიაში და გამყიდველთან როგორ უნდა იყიდონ 100 დოლარიანად ბარათით, როგორ უნდა იყიდოთ რაღაცეები. კარგით, დავიწყებთ ეხლა ჩვენ. ნუ აი სად ყავს ესენი ბავშვები, მოდით, აბა ტელეფონები არჩიეთ თქვენთვის. ისა ზები ეს მინდა შავი, თავზე ხელში დავიჭერ. ვა, ძალიან მაგარია, მე ეს მინდა შავი. მე ნორმალი ხარ ჩემი აი გაიმეორე, დედა ჩემი გაიმეორა. კარგი ბავშვებო, აბა შავს. გაიმეორეთ თუ გინდა, მე ყვითელს ავიღებ. ძალიან კარგით. ეხლა მოდი გადავიხადოთ. სად გადავიხადოთ თქვენ ხო უნდა გადავიხადოთ ტელეფონებისთვის წამოდით. ბანკით, ხო? აჰა, გავატარეთ, ხო? კარგი, მოიცადეთ. всё, შეგიძლია წახვიდეთ, ყიდეთ. იე, ტელეფონები გვაქვს. მაგარია, ვაიმე. ძალიან, ვაიმე, რა ვქენე? ვაიმე. კაი, სახლში გავიკეთებ მერე. მე რატომ იქ ჩემს მე დაიკოხა რა. არ ვიცი. დეიდა კატაც მინდოდა. კარგი ბავშვებო, აიღეთ კატა რომელიც გინდათ. მე მინდა ეს. მე მინდა ეს. კარგი, აიღეთ ბავშვებო, წავედით. ვაიმე. ფული უნდა გადაგვიხადა ბავშვებო, ფული უნდა მიგვეცა. აიღეთ, всё, მადლობა.